გამარჯობათ, ყოველ ხუთშაბათსა და პარასკევს საღამოს 7 საათზე თქვენ შეგიძლიათ უყუროთ გადაცემას პოლიტიკური რუკა, რომელიც ნიო ნებიერძესთან ერთად საინტერესო სტუმრებს პოლიტიკის თემაზე ეპატიჟება. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონი იოსებ ხახალიშვილია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მერობის კანდიდატი. გამარჯობათ ბატონო იოსებ, დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. როგორ ახართ? ერთად შევაჯამოთ დღეს როგორ ჩაიარა არჩევნებმა, როგორ გაგრძელდება მეორე ტურისათვის სამზადისი. საღამოშვიდების მოგესალმებით. მოგესალმები ლიონის მაყურებელს. დამთავრდა პირველი ტური. მიდავთვა რომ ქუთაისში განსაკუთრებულად ასე ვთქვათ, თანაბარ გარემოში და დემოკრატიულ გარემოში ჩატარდა არჩევნები, რაც დაადასტურეს როგორც საერთაშორისო გამყიდველებმა, ასევე ჩვენ მოოპონენტთა პარტიის წარმომადგენლებმაც. მხოლოდ ერთი უქმე იყო, რომელიც ასე ვთქვათ, შესწორება დაიწერა. სასამართლოში მოხდა რამოდენიმე მოხდის გასაჩივრება, თუმცა სასამართლო არ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნები. რაც საფუძველს გვაძლევს იმისა, რომ როგორც საუბნო კომისიებს, ასევე საალკო კომისიების მიერ ჩატარებული სამუშაო თანხვედრაში არის ყველა მოთხოვნასთან და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს მეორე ტური ქალაქში. მინდა ვისარგებლო შეთხვევი და მადლობა გადავხატო ჩემს ხარდამჭერებს, 32000-ზე მეტი ხმა მივიღე, რაც მართლაც ასე ვთქვათ. ველოდით ამ რაოდენობას ხმებისას? ველოდი, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო მეცაც ველოდი. სამწუხაროდ დაახლოებით 2500-ამდე ხმა დაგვაგდა იმისათვის, რომ მეორე ტური აღარ ყოფილიყო, პირველსავე ტურში მოგვეყვებია საკმარისი რაოდენობა ამორჩევლების, გამორჩეულთა ხმების, თუმცა ნუ რაც გვაქვს დღევანდელი მოცემულობა, ეს გახლავთ, ვებზადებით მეორე ტურისთვის. მეც ბატონი ზაზა ნომინაძეც ვაგზელებ შეხვედრებს მოსახლეობასთან, რასაც კარდაკარზე გახდით საფიჩხის მუნიციპალიტეტში და დარწმუნებული ვარო, მეორე ტურში ღირსეულ გამარჯვებას მოვიპოვებთ ჩვენ, ჩვენი გუნდი და უკვე შეუდგებით ჩვენ ქალაქზე ზრუნვას და ჩვენი ქვეყნის და ქალაქის აღმშენებლობას. თქვენ აღნიშნეთ, ბატონო იოსებ, რომ ყველამ აღიარა, რომ დემოკრატიულ და თანაბარ პირობებში გაიმართა არჩევნები, ჩატარდა, თუმცა მე ახლა გამახსენდა, რომ წინა კვირაში სწორედ აქ თქვენს გამზე ისხდნენ აქ თქვენი ოპონენტები, რომლებიც ამბობდნენ, რომ აქციაზე მიეჩქარებოდათ გადაცემის შემდეგ. ანუ ქუთაისშიდაც გაიმართა საპროტესტო აქცია ამ მხრივ, რომ აი ხმების დაცვის მოთხოვნით, რომ მათი ხმები არ იყო იმ რაოდენობით და ზუსტად დათვლილი, როგორც იყო საჭირო. კი ბატონო, ჩვენ იმ დღეს თბილისში გახდით და გვიან ჩამოვედეთ ქალაქში და განცხადებაც გავაკეთე აღნიშნულთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ ალბათ უფრო ეს იყო თბილისში თბილისის სიტუაციის გამოძახილი ჩვენს ქალაქში, მათი ასე ვთქვათ ოპოზიციონალ ლიდერებმა რაც დაანონსეს თბილისში და რაც იყო ეს ასე ვთქვათ საპროტესტო გამოსვლები, როგორც თქვენ ქუთაისში და მათმა კოლეგებმაც აუბეს ამას მხარი. გამომდინარე იქიდან, რომ დღესაც საუბარი აქვთ ბათილებულ ბილეტინებზე, რაღაც გაუშესწორებულ ხმებზე, ეს ყველაფერი სასამართლომ დაადასტურა და დღეს მეც გამოვაქმევნა ჩვენ Facebook გვერდზე საალკო კომისიის გადაწყვეტილება, სადაც მიუხედავად იმისა, რომ გაბათილებული ბილეტინებიც კი რომ ჩვენ ოპონენტებს დავუთმოთ, თუმცა იქ არავინ არ იცის რამდენი ვისი იყო, 4000-ზე მეტი არის დაახლოებით გაბათილებული ბილეტინები, რომელიც მერის არჩევნების დროს გაბათილდა. ისიც რომ გადავცეთ ჩვენს ოპონენტებს, შეგიძლიათ დარწმუნებით, თქვა და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ 10, რა თქმა უნდა, 10000-ამდე ხმით მოუგე მეორე ადგილზე გასულ ჩემს ოპონენტს. რაც კიდე ერთხელ მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ეს ქალაქი მე ჩემს გუნდს და ქართულ ოცნებას უჭერს ხარს, რასაც ჩვენ კიდე ერთხელ დავადასტურებთ არჩევნებზე მეორე ტურში. რაც შეეხება ამ გამოსვლას, რომელიც ხდება, რა თქმა უნდა, ეს არის არასასიამოვნო თემა, რომელსაც ოდესაც ამორჩეველი სამწუხაროდ შესრული არის სიცრუეში და მას ამძლევენ ინფორმაციას, რაც არასწორი და არაკორექტული არის, იმიტომ რომ დაასწრით მის სიცრუეთ. ბატონო, მაგალითად თუნდაც იგივე სპეცუბნების დაცვას თავისი წესი გააჩნია, იქ ვერანაირად ვერ დაემთხვევა ერთმანეთს გაცემული ბიულეტინების ხმა და დაუშვათ იგივე მაჟორიტარისთვის მიცემული ხმების რაოდენობა, იმიტომ რომ სპეცუბანზე მხოლოდ პარტიას აძლევენ ხმას და აძლევს მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც გარკვეულ ქალაქში, ასე ვთქვათ, ცხოვრობენ. სხვადასხვაგვარად ითვლება ეს ხმები და უბრალოდ მოხდა ამორჩეველზე ამით მანიპულირება. რა თქმა უნდა, იყო შეცდომები პროფესიონალებმა, ადამიანებმა, ვინც მუშაობენ ამ საკითხზე, როგორ უნდა დაიწყოს. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიცა რეაგირება აღნიშნულ თემასა და კავშირებით და გვერდგვერდზე გამოქვეყნებულია
Բավալի ախսնա իմ ասան դակավշիր էպիտ, թուր ոգորիտուլ է աստիշավ թիտեղուլի ծիպր թիտեղուլ գրապաշի, հած ուպիարվատ ազլևց իմ սաշուալ է ասով նակլերի մանիպուլիր է մողտես ամասան դակավշիր էպիտ, ատպավում է շեցտուրմ Titkmis dilamde itulih hal, laga chezgudul garimoshi, amas gikontroluza tauze gadgas ogor titkuyat. Ramodeni mi ate uli. Damkurebeli. Ratmeunda pandemia, special chatsmuloba irbade, romelis shutku shashvolebas atkomunda gizgudavs, da ratkomunda shetsumebi iqo, tumtsa gadaitvala ubnebi da titonats opozitsiamats nakha rom gadatut shedekat pedikit, kartuli otsnebis. Արոմ ադգնեպս մոյում ատատ, կարկե ուլի խմեբի, սատատ կասացորեմելի իկո, շեստ որդա, իկոր ատկվան ունա կարկե ուլի ունեզ է իսեղթի սաչուրեմի դացերի ռոմերից արձկ եք ունդեպարևա, կանխիլված իմիտ որով իս արձ Արիտուլ է այսետ մանսրակույ հիագիր է հոմեն չերվ սասամարդլում դեմ միույի դեսիք, ադմիզև է ծգլեմա այսետ է։ Սկենք ու դա ինտերեսը, իտվատանու Եոսեպ տկվենի մոմխրեպիս մի էրգանտավսեպուլի բիուլետին է բիտան Համդիարի դախուվեմի, բատելի բիվլետինեմի մերեմիս մերովիս կանդատեպ շորիս դար թուլի է, միս դատուլա վիսիր ամդենի է, ոչա չոյն ոպորենտեպի ամբոբերով մատ ոտխիատաս կանդիտաց դախլովիտ աթիատասի խմիտ վաջուբ է, ասերոմ գանսկով է աթելի է, դու միզդավուջ իրա, խարիք ու թայսել ամով չէ վել մատ, աշե վես տեմիտրով մեր որետրուշի ես պոզիցիևիք, իդե ուպրում է Մասարովտքատ իմ է դիտ սամոմավ լորում տքեն գամարդլև տրոգործ կալակիս մերի ռիտա իմ սախուր էտ, ռամգանապ իրոբա, ռայխոմ թավարի դանապ իրեբիր, ասաս տքեն մոսախլովաս ռոտիսաց խուտեբոդիտ, Համաս համոնդերին է պակտորի գանապիրովևս, դա պիրվելիք շի ես առարի խոլոչեմի դամսախուրեբա, ես առի գունդիս դամսախուրեբա, ռոմ ուլմաց մեծ արմատգինա դա մակպատի վիրով իխոր կարտուլի ոցնեմիս միեց ադգենելի կանդիդատի, ես Մոտի ասետ ուղատ չեմի մեծ խուլից դամսախուր էված, բատոնից ազալով մինածից, որոնվելից անշոտ խոյվաշի մաժորետարովիս կանդիդատի է, չույն էրտի գունդի ուար դա, չույն մեգովրեպի ուար ավիտում անդետաց դա, եխվայց թանխվետրի լատ դա էրտեն ազև է սավով, չոյն ամոր չէ ուզար, ատկան ունդա ակարյուկը չէ մի պիրովնուլից, ես արի չէ մի գամոցտիլի բա, գանատլի բա, կավշիր էվի դա ուրտետպե, բիրոգուծ կեղնեշիքիտ, ասև է կեղնես գարիտ Կովիդիս բրալից իկոս, ես էլ է ծոտ առաղացխա սուբյեկտորի… Արդումցան դա ավունեշնոտրով կովիդիս մի ուխետավատ, ամամչովոլ տար ավունեշնոտրով կովիդիս մի ուխետավատ, Թումցա մեոր է, ուրի ջերկ իդև կիտխույս նիշնիսք է շաքս ոպոզիցի ուր պարտիրպս, խով, ամասերակոմիտաս գաղաքաց։ Մեր իտխել գավեմ որեպ, ես արի մատի ես էր ոտխատ չեպ
boycott უცხადებდნენ არჩევნებს. Și da, urtea tot vreau și mai întâi să văd cât mi se mulți când dau vali baro, mati tălu mati gândi bimi suli cunen. Să arcem no, umnebtan da e fixele biat. Chma gansa cu trei bites, trei spiuri nașe vârși da e tco. Ro mama să se văd cât tavidan moti ne abdeges. Ei bine, anu arăt gama fixele ba gap trat scăzle. Atunci am da, es pachtul. Roguri ikne vașe de gebi. Sunt democratis nișani aris rom. Canonit de vad, imi sașoale baz da ambops rom. Meoare tu și gasul, orive candidati unde ai fost biuletiși. Imitom rom. Ache de gaum din care mi se întâmplă, ce uți dat, pan rom, ai ce în Atalia, biocoți, uți hadem tacele, spre grav, muța halhma, ce în movie, te halat, cam da, ok, brun debit, va lua borsul amut boicot, este regim să dea brun debit, da, va crede. Tunța, ne mi-a dat ghit hatro, este revoluțiul scenarii. Nu, poate nu, eu se bucat sau at cat scot in depte rom, mouț, oden, tavian, tam om ce o som, s-ar tot arăvi în armii vides, hme bis raude, nu bam holot cu enimum hre, bis mi se mulises, cam ar trebui să nu meoret uris ședegeps, ucă. Meoret uris ședegeps, cum am dat, candidatii romelic, ubralu, ubralu, subas, mii, cum am zis, cam ar trebui buliari, a care are raude, nu bazi sau bari, cum am dat, mă gândeam, tavari, ar fi să Aris, როგორც ეთქვიან, fair play, რასაც ჰქვია, ანუ თავისუფალი გარემო და შეგიძლია მიიღო მონაწილეობა. Მე მაგალითად, მაგათი ამორჩეველებთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ ისინი გარკვეულწილად მოტყუებულები და იმედგაცრუებულები იქნებიან, იმიტომ რომ მათი კანდიდატები უარს ამბობენ მეორე ტურში მონაწილეობაზე და მიზეზი ის, რომ არჩევნები გაყავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყურე საერთაშორისო ორგანიზაციებმა, რომლებიც აკვირდებოდნენ, როგორც ქვეყნებში, ასევე ქვეყნის გარეთ. Ჩვენ საჭიროებს დადებითი შეფასება მიცეს, მიულოცეს ქვეყნის ხელისუფლებას წარმატებით ჩატარებული არჩევნები, რა თქმა უნდა, ყველა არჩევნებსა თავისი ხარვეზები, ეს მარტო საქართველოში არ ხდება, ეს ხდება ყველგან და ჩვენი ვალდებულება იქნება, რომ 2021 წლის მომდევნო წლის როდესაც გამართება თვითმმართველობის არჩევნები, ეს ამ დროისთვის მოვახდინოთ აღნიშნული ხარვეზების გამოსწორება. თუმცა არ გამართლებს ეს იმაში, რომ თქვათ არჩევნები მივიღეთ, რომელსაც მოყვა შემდეგ გამოსვლები და საპროტესტო აქციები, ხო? თქვენი აზრით, ძირითადი პროტესტი რამ გამოიწვია? ხმების რაოდენობის ნაკლებობა, უფრო მეცელოდნენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, რაღაც შეთანხმება ვერ გაკეთდა, რა უნდა იყოს, იმიტომ რომ 8 საათზე ფაქტიურად ცხრის წუთებზე უკვე პოზიციაც, ასე რომ ვთქვათ, სამთავრობო გუნდიც ზეიმობდა და ზეიმობდა მეორე მხარეც. რაც მოსახლეობისთვის იყო გასაოცრად გაურკვეველი ვითარება. Ну, ყველათო ზეიმოს უყოლა გამარჯვება. Ხო, აი ვერ გავიგეთ. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ოპოზიციას თავიდანვე სცენარი დაგეგმილი ჰქონდა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მათ წინასწარები მოითხოვეს პარლამენტის შენობის წინ შეკრების უფლება, რაც იმის მანიშნებელი იყო, რომ ისინი არჩევნების დამთავრებისთანავე უკვე გადადიოდნენ, ასე რომ ვთქვათ, მიტინგების ფორმატზე და აქედან გამომდინარე უკვე პრობლემა იქნებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ იქნებოდა იმის საშუალება მომხდარიყო აღნიშნული ღონისძიებაზე სწორად რეაგირება გაკეთებულიყო შედეგებიდან გამომდინარე. ამიტომ მათ თავიდანვე ჰქონდათ ეს სცენარი დაგეგმილი და მინდა სამწუხაროდ ვთქვა, რომ ეს რევოლუციური სცენარი ყოველი არჩევნების დასრულების შემდეგ ჩვენი ოპოზიციის მიერ ნამდვილად წარმოაჩენს მათ როგორც არა, ესე იგი ვთქვათ, არა პასუხისმგებლიან ძალად, იმიტომ რომ როდესაც მიდიხარ და იცი წინასწარო ცესკვარის ის განეკუთება იმ შენობეთა რიგს, რომელსაც არ შეიძლება მიეკარო ის კი არა თქვა ეს როლო და ძალით შევარდი და შეიჭრე შენობაში, არის სპეციალურად დაცული შენობა, როცა მიდიხარ იქიდან მე ამბობ, რომ მივდიოდით და არაფერს არ ვაპირებდით, რატომ მოუწოდებდნენ მაშინ მათი ლიდერები, რომ 24 საათიანი, ასე რომ ვთქვათ, პიკეტირების რეჟიმში ემუშავა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ეს არის კანონთან არ არის თანხვედრაში და როდესაც იწყებ კანონის დარღვევას, მაშინ არავინ. უპრეცედენტო ძალები დაახვედრა მთავრობამ. გამომდინარე წინა გამოცდილები და ძალები, რა თქმა უნდა, დახვდათ, მაგრამ რეაგირება იყო მხოლოდ მარტივად წყლის ჭავლით. Ar გამოყენებულა სხვა არანაირი ეს ოპერაცია. ნოემბრის თვეში COVID-ის დროს უნდა გავითვალისწინოთ ესეც. გასაგებია გეთანხმებით, რომ მოქალაქე მესმის გათავისუფლებელი, მაგრამ უბრალოდ ის იყო თავის დაცვის საშუალება, რომელიც იქნა გამოყენებული, არ იყო გამოყენებული ხელკეტები, არ იყო გამოყენებული რეზინის ტყვიები, არ იყო გამოყენებული ხმერჩმა დაგვიფარეს ქართველი მარტივი ელემენტარული ელემენტი, ყველაზე მარტივი, ესე ვთქვათ,
Ти не одругом сказал, что сашоли, вам что-то хрупаш как-то. Потому что я сейчас. Кто другой тадамиан? Я убрал тадамиан и мама, тьма, шили. Рогор пикроб. А я мчались, чавлись гареш, я шей злобода. Амадамиан ептан. Ан саубарзет асула. Ан рахат. Саубар. Ишь сейчас ребелия, что-то хрупаши. Вот сейчас арапери канун я ридгуева. Маграм. Сейчас канун издаргуева. Мохта да кадалах из гобе барьери. По митинге, да вот сан. Если вот как-то арестовали танами дороби, ташуке обсхол мы оппозиционные телевизии им дрись, если вот как-то им танами доробас, когда лахули их изгобе, ромелиц а каше муткмули, все это усаживаем на комиссию, да, мы сегодня могта уже полиции, зале бис реагирева, склиз чаули, дара, да, мы если ты свозе злиери, а да адекватури зале, ты сади зан, марти уйда, сабази со, если вот как-то реагирева, и как могта ушел контакти полиции, лепса да, момитинге, им шори, тумбал, гамат каптхиле, бис, ахит, мат ми ушел, склиз чаули, до периметри, арда едгуят. Цесхос, шенобис, периметри, дарве уликна. Ეს არის შენობა, რომელიც დაცული არის, რა თქმა უნდა, როგორც სხვა სახელმწიფო შენობები, მაგრამ მაღალი კატეგორიის შენობები დაცვას მიეკუთვნება და მისი დარღვევა, პერიმეტრის დარღვევა იჯდება კანონით, განსაკუთრებით შემთხვევაში. ამაზე პოლიცია მოახდინა რეაგირება, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ნებისმიერ ევროპულ демократиულ ქვეყანაში ჩვეულებრივი წყის წავლი არის მიღებული საშუალება. Კი, გასაგებია უბრალოდ კოვიდის დროს ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის ეს იყო აი ბევრი ადამიანის ჯანმრთელობაზე, ასე რომ ვთქვათ, გაუხილებლობა, იმიტომ რომ ჩვენ ჯაჭვური რეაქციით შემდეგ ხსხებს გადავდებთ. გეთანხმები შეიძლება იყოს რაღაც ასე ვთქვათ, ადამიანური კუთხიდან ცოტა რთულია, თორსა ზამთარში წყალსაცავენ, მაგრამ ჩვენ მეორე ხრი დავიცავით რამოდენიმე მილიონი ადამიანს ამორჩევლის უფლება და დავიცავით სახელმწიფო ჩამოსვლისგან დავიცავით ის სახელმწიფო ორგანო, რომელზედაც იერიშის მიტანას აპირებდა უკვე ესეთი დიდი რაოდენობით ადამიანების დიდი ასე რა ქვია მომიტინგეები, რომელსაც ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ პიკეტირება არა მარტო პიკეტირება, არამედ შეჭრილიყვნენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობაში, პოლიციამ ადეკვატური ძალა გამოიყენა, მინდა გითხრათ. შედეგები არ მივიღოთ არჩევნების შემდეგ. ხომ გვაქვს ამდენი გამოცდილება არჩევნებთან დაკავშირებით? ვიცით ქართველების განსაკუთრებული ემოციურობაც, ვიცით რომ ეს გამოსვლებისადმი მიდრეკილებაც გვაქვს, რაღაცის დაურწმუნებლობა რომ შეიძლება ძალიან კარგად იმუშავეს ადამიანებმა, ვისაც ეს საქმე ევალა, მაგრამ მაინც იქნებ ჩემი ხმა მაინც დაიკარგა. რა უნდა გაკეთდეს ამ ქვეყანაში იმისათვის რომ დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნები მივიღოთ, როგორც აი ასეთად ჩატარებულად? აღვიქვათ და არ გქონდეს პროტესტის ნდობა. თქვენ ამბობთ, რომ ზუსტად ასე იყო. რა თქმა უნდა, საარჩევნო სისტემას უფრო მეტ დახვეწას საჭიროებს. Ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ და ზოგადად ქვეყანაში საარჩევნო კანონის დახვეწასთან დაკავშირებით. Тумца, რა თქმა უნდა, გვიჩვენებს არჩევნები, რომ რაღაც თემები ისევ გამოსწორება საჭიროებს, შეიძლება გადავიდეთ ცენტრალურ სისტემაზე, რომელზედაც სხვა ქვეყნებში არის აპრობირებული, თუმცა ამას გარკვეული რესურსი ჭირდება, გარკვეული მომზადება ჭირდება, როგორც საარჩევნოებს, ასევე საარჩევნო ოლქებს, ასევე საარჩევნო კომისიას, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი თემა, რომ დაუშვათ ერთ დღეში ან ერთ თვეში, ნაც ერთ წელიწადში მთლიანი საარჩევნო კომისია გადაიყვანო ასეთ თანამედროვე და ახლებურ მიდგომაზე, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მოვადრო და ჩვენ ალბათ სწორედ ასეთ თანამედროვე საარჩევნო სისტემების მონიტორინგზე გადავალთ, რაც საშუალებას მოგცემს, რომ შეიძლება მეტად შევამციროთ უკმაყოფილებთა რაოდენობა, თუმცა კიდევ ერთ დავძენ და ბოლოს ვიტყვი, რომ ეს უკმაყოფილება არ უნდა იყოს სტატისტიკიდან გამოწვეული და ის რომ მე მოვიგე და არჯერა არა არავის. ყოველთვის სკეპტიკოსები ყოველთვის მოიძებნებიან და ეტყვიან რომ ეს სისტემა არ ვარგა, მეორე ჯობია, თუმცა მთავარია რომ სისტემა იყოს გამართული და აფიქსირებდეს იმას იმ ხმების რაოდენობას და იმ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას, რომელიც ამორჩეველმა მიიღო და ბატონო იოსებ, ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდში როდესაც აქ ხვდებოდით კანდიდატებს, მუდმივად მესმოდა სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებისაგან რომ პოლიტიკური კულტურა უფრო მეტად უნდა დახვეწოთ ქართველებმა და თითქოს ისინი ცდილობენ, ესეთი საუბარი იყო ყოველთვის, რომ ბევრად უფრო მარტივად წავიდნენ ერთმანეთთან მოლაპარაკებაზე, საუბარზე, იმისათვის, რომ ქვეყანა მიიღოს ქვეყნისათვის საჭირო შედეგი და არა კონკრეტულად რომელიმე პარტიისათვის სასურველი შედეგი. აბსოლუტურად გეთანხმებით, ოღონდ ეს დავამატებდი, რომ ასეთი კულტურული, პოლიტიკური მოწოდებები თვითონ ლიდერებმა უნდა გააკეთონ და არა ის, რომ მოუწოდონ ყველას ქუჩაში, მოუწოდონ ის, რომ პანდემიის დროს, რომ პანდემიას არ აღნიშნულობა,
ხუთი წუთი ადრე დაგემართებოდ, ხუთი წუთი გვიან დაგემართება კორონავირუსი, ყველანი ქუჩაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ეს გაათმაგებული რაოდენობა კოვიდი ფიქსირებულებს არის სწორედ ამ უპასუხისმგებლო მიტინგების და აქციების შედეგი, რომელიც დაწყებული ბათუმიდან ვიდრემდის თბილისამდე ჩატარდა სწორედ ჩვენი ოპოზიციური პარტიების მიერ, ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე, ყოველგვარი რეგულაციების დაცვის გარეშე. არავინ არ დაინდეს და აღმოსავლეთიდან, დასავლეთიდან და ჩრდილოეთიდან სამხრეთით დატარეს გარკვეული ჯგუფი თავიანთი მხარდამჭერების მიკროავტობუსებში ჩამსხდარი და დღეს მთელი ქვეყანა უკვე იმკის იმას, რაც არის და სპირიქით ცდილობენ, რომ ჯანდაცვის სისტემის ჩამოშლას დააბრალონ ის, რომ ამდენი დაინფიცირებულია მაშინ, როდესაც ყოველგვარ უპასუხისმგებლოდ, ყოველგვარი დისტანციის დაცვით, ყოველგვარი რეგულაციის დაცვით ხედავდით ჩვენ პირდაპირ ეთერში, როგორ მიმდინარეობდა ეს აქციები და აი შედეგსაც უკვე დღეს ხედავ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსი ყოველთვის აკეთებს პასუხისმგებლიან მოწოდებებს და არა იმას, რომ ქუჩაში გამოიყვანოს თავიანთი ამორჩეველი და არ იზრუნოს მათ ჯანმრთელობას, არ იზრუნოს თითოეული მოქალაქის ყვალინდელ დღეზე, ქვეყნის ყვალინდელ დღეზე, ასეც სამწუხარო ჩვენ ხშირად ვხედავთ ჩვენი ოპოზიციონერებს. და გააკეთოს თქვენი აზრით იმ მოქალაქემ, ვისაც გონია, რომ მისთვის სასურველი პარტიის ლიდერის წორსეუბნება და აი საჭიროებას მოითხოვს იმ მომენტში მისგან, როგორც მხარდამჭერისაგან ასეთ ქმედებას. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა, როდესაც მოწოდება კეთდება, ჩვენ გვაქვს ადამიანებს იმის უნარი, რომ განსაზღვროს ეს მოწოდება რამდენად ლეგიტიმურია, რამდენად კანონიერია. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ვიღაც ლიდერი მოწოდებას ადამიანმა თავისი პოლიტიკური წმენის გამო, თავისი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა არ უნდა შეწიროს და კანონი არ უნდა დაარღვიოს. როცა ხედავ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შენი ლიდერი მოგიწოდებს, მაგრამ ეს არის კანონსაწინააღმდეგო, მე ვფიქრობ, რომ ალბათ უნდა დაფიქრდე როგორც მინიმუმ იმაზე, რომ გაყმე თუ არა და იყოს თუ არა ასეთი პოლიტიკური ლიდერი შენი ლიდერი. ماشي, როდესაც ის მოგიწოდებს იმაზე, რომ დაარღვიე კანონი და გამოდი ქუჩაში. ან გააკეთე ესეთი სხვა რამე, რომელსაც კანონი გიგზავნოს. ამაზე უნდა დაფიქრდე, სწორედ ამაზე, ამ პოლიტიკურ მომწიფულებაზე უნდა მივახციო ჩვენ ამორჩეველში, რომ იფიქრონ მათ რამდენად რეალურია და რამდენად უღილს ამ ამორჩეველს მისი ლიდერის მოწოდება, რომელიც არის კანონსაწინააღმდეგო და უბიძგებს მას კანონის დარღვევისკენ. და დღეს ის ადამიანები, თაი თუნდაც მაგალითი ავიღოთ, ხო, ვინაც თბილისში იმ საღამოს დაარღვია კომუნისტა დროშის ზღუდასთან დაკავშირებით რეგულაციები, დაჯარიმდნენ 2000 ლარიანი ჯარიმები მიიღეს და ამბობენ, რომ იქ ვინც აქციაზე იყო და პერიმეტრიდან არ გამოსულა, ისინი გადაჩენ დაჯარიმებას, ვინც დატოვება შეეძლო. მე დეტალები არ ვიცი, მოდი დაგ თავარია დაჯარიმების ფაქტი, ხო? დაჯარიმდნენ და მათ ბიუჯეტს, მათი ოჯახის ბიუჯეტს მოაკვდება ეს ყველაფერი, ხო? და თუ შენი ლიდერი ფიქრობს შენზე, მაშინ უნდა მოგვიწოდოს იმისკენ, რომ კანონის ფარგლებში იმოქმედო და ისე დაიცვა შენი ხმა და ამის საშუალება დღევანდელ დემოკრატიულ ქვეყნებში, ისეთ როგორც საქართველოს არის, მათ შორის ბავშვობა. როგორ აისახება საქართველოზე, საქართველოს იმიჯზე, საერთოდ აი ძირითადად მსოფლიოს თვალით დანახული ეს სიტუაცია. აი ამაზე თუ გაქვთ თქვენ მსჯელობა და პარტიაში და როგორ ცდილობთ იმას, რომ თქვათ არ იყოს ეს ყველაფერი ძალიან ნეგატიურად ასახული ჩვენი პარტიის ლიდერები, ევროპის წამყვანი ქვეყნების ლიდერების მოსაზრებებს. ჩვენ პარტიის ლიდერებს ჰქონდათ შეხვედრები სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, როგორც საელჩოებთან, ასევე სამკვირვებრივი მისიის ხელმძღვანელებთან და მინდა გითხრათ, რომ ის გამოძახილი და ის ასე ვთქვათ დასკვნები, რომლებიც მათ გააჟღერეს, როგორც ჩვენ მომხარე, ასევე მეორე მხარე, აბსოლუტურად თანხმედრაში ერთმანეთთან. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი და აღნიშნავ, რომ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზებმა და მრავალი ქვეყნის ლიდერმა საქართველოს მიულოცა წარმატებით ჩატარებული არჩევნები. რა თქმა უნდა, გვაქვს ხარვეზები, რომელიც გამოსწორებადია და ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ, რომ ეს ხარვეზები გამოსწორებული იქნება. ჰქონდა ასეთივე ხარვეზები წინა არჩევნებზე და ისიც დაწერა ჩვენმა დამკვირვებლებმა, რომ მიმდინარე არჩევნებისთვის წინა არჩევნების კომენტარები და ხარვეზები გარკვეულწილად გამოსწორებული იქნა. შევეცდებით, რომ მომდევნო არჩევნებისთვის კიდევ უფრო მომზადებული და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, მსატყოფნაში ვიყოთ, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვათ, აღნიშნო, რომ საქართველოს იმიჯზე ნეგატიურად ნამდვილად არ უმოქმედებია აღნიშნული არჩევნების პირიქით. მივიღეთ აღიარება იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში გარანტირებულად სტანდარტი არჩევნების ჩატარების არის საკმაოდ მაღალი და თანხმედრაში ევროპულ ღირებულებებთან, ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გამეორდები და ვითხოვ, ზადავართ არსებული ხარვეზები გამოვასწორო და მომავალ უკვე თვითმართველობის არჩევნებს უფრო მეტად საწყობში შევხვდეთ. საინტერესოა,
რაც შეეხება ხა დაუბრუნდეთ ჩვენ აი ამ პროცესებს, იმედია მშვიდობიანად ჩაივლის და ყველაფერი ისე იქნება, როგორც დემოკრატიულ ქვეყანას შეეფერება და ეკადრება, მოქალაქეების სურვილებიც იქნება დაცული, მათი უფლებებიც იქნება დაცული, ხმაც და აღარ გვექნება ამის პროტესტის შეგრძნება არც ერთ საქართველოს მოქალაქეს, რომ რაღაც არასწორად ჩატარდა. მაგრამ აი მანამდე თქვენ აღნიშნეთ, რომ დღესაც კარდაკარზე იყავით და აგრძელებთ სამუშაო პროცესებს მეორე ტურისათვის. როგორი და განსხვავებული არის თუ არა ეს შეხვედრები ახლა? როგორ ფიქრობთ, მოსახლეობას ახლა რა უნდა უთხრათ, რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოთ? ფაქტიურად პირველი ტურის პერიოდშიდაც უკვე მოცული იყო თითქმის მთელი ქალაქი, ხო? კი, ჩვენ ანალიზი გავაკეთეთ იმ უბნების, არჩევნო უბნების, სადაც მოვიგეთ, სადაც წავაგეთ, რამდენიმე სხვები მიიღეთ და სწორედ უკვე ამ ანალიზის საფუძველზე ჩვენ დავდივართ, რა თქმა უნდა, ჩვენ მივდივართ იმ უბნებში, ჩვენ მივდივართ იმ მოსახლეობასთან, ჩვენ თანაქანაქელებთან, საიდანაც ნაკლები მხარდაჭერა მივიღეთ, გარკვეული უბნებიდან, გარკვეული ქუჩებიდან. და რა თქმა უნდა, ხვდებით, საუბრობთ, მეკითხებით, იყვნენ თუ არა პირველ ტურზე, იყვნენ თუ არა ჩვენი მხარდამჭერები. გაქვთ ამის კითხვის უფლება? რა თქმა უნდა, ვისა კითხვის უფლება მაქვს, იმათ შეუძლია ვიპასუხო, შეუძლია არ უპასუხო ამ კითხვას. რა თქმა უნდა, ბევრი გულწრფელად გეუბნება, რომ აი ამიტომ თქვენ გვერდზე ვიყავით, თქვენ დაგიჭირეთ ხარი, გიცნობთ, ვიცით ვინც რა გურანა, ბევრი გეუბნება, რომ არა, არ მოგცემთ ხმას, არ მომიცია, ბევრი გეუბნება, რომ ვერ მივედი, უკვე ეტყობა, რომ რატომღაც თავი შეიკავა და არ მივიდა. ჩვენ ძირითადი მოწოდება არის, რომ ყველანი რომ მივიდნენ, რაც შეიძლება მეტი მივიდეს არჩევნებზე, რა თქმა უნდა. უხსნით ვეუბნებით, ვესაუბრებით გარკვეულ იმ გამოწვევებზე, რომელიც დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენი რეალობაა და ყველა ხვდებით, რომ რა თქმა უნდა იდეალურად და კარგად არაფერი, ყველაფერი ვერ შეიძლება ვერ იყოს, მაგრამ იმის დანახვაც, რაც გაკეთდა ჩვენს ქალაქში, იმის დანახვაც აცკეთება ქვეყანაში, ეხა ამბლოთ ამის არა საჭირო, რომ ფართოდ გააყო თვალები, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა სახის პროექტი მიმდინარეობს ქალაქშიც. აგრეთ ვისარგებლებთ თქვენი ეთერი და ვიტყვიროთ, რომ რამოდენიმე დღეში პირველი პარტია ახალი ავტობუსების ჩამოვა ქალაქში. ყველანი ველოდებით, ყველანი ველოდებით და სულ რამოდენიმე დღე გადარჩა. თავარია საშუალება გქონდეს გადაადგილების პანდემიის გამო. კი, რა თქმა უნდა, 10 ავტობუსი უკვე ჩამოვა ქალაქში, ეტაპურად წლის ბოლომდე 60 ავტობუსი უკვე იქნება ჩვენს ქალაქში, ჩვენს განკარგულებაში, მუნიციპალური საწარმოს, ასე ვთქვათ, მფლობელობაში და უკვე ახალი წლიდან ახალი ტრანსპორტი იქნება, ახალი სატრანსპორტო. იმედია წავლი ფასებით არა სამწუხაროდ. არა, შევეცდებით, რომ ფასები რეალურად დავთავოთ და გავაკეთოთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი, ეს არის დოტაციური თემა. ჩვენ მოგვიწევს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში თანხების მოძიება იმისათვის, რომ სწორედ აი შეღავათები რაღაც გარკვეული წილის, გარკვეული სახის, ასე ვთქვათ, პრეფერენციები სხვადასხვა მოწყვა ჯგუფებისთვის გავითვალისწინოთ. ეს იქნება სოციალურად აუცილებელი, ეს იქნება მოსწავლეები, სტუდენტები, არ ვიცი, ვნახოთ, უნდა დაითვალოს ყველაფერი. ამიტომ თავარი არის, რომ ტრანსპორტი იქნება, გამართული ტრანსპორტი იქნება, უსაფრთხო ტრანსპორტი იქნება, კომფორტაბელური სუფთა, მოწესრიგებული მძღოლი და ასე შემდეგ და არა, ნუ გასაგებია მესმის, მაგრამ თავარი არის, რომ ამას მივახციეთ და ეს გვეყოლება და ეს იქნება ქუთაისში და უკვე ფაქტიურად ქალაქის იერსახეს ნამდვილად დაამშვენებს ეს ახალი გადაადგილების საშუალება ჩვენი ქალაქის. ანუ იგეგმება ბევრი სიახლე, რომელზედაც მოდით რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ და ვისაუბროთ იმაზედაც კონკრეტულად. იოსებ ხახალიაშვილი, გამარჯვების შემთხვევაში როგორი ქალაქის მერი იქნება? ალბათ საინტერესოა ჩვენი მაყურებლისათვის და დაველოდოთ თქვენს პასუხებს. შევახსენებთ მაყურებელს, იოსებ ხახალიაშვილია ჩვენი სტუმარი სტუდიაში დღეს, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მერობის კანდიდატი. რეკლამის შემდეგ შემოგერთებით, დაგველოდოთ. თქვენ უყურებთ პოლიტიკურ რუკას, მე მისი წამყვანი ნინო ნებიერიძე ვარ და შეგახსენებთ, რომ დღეს გადაცემაში სტუმრად ყავს ბატონ იოსებ ხახალიაშვილი, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მერობის კანდიდატი. აქვე იმას ვიტყვი პირველ ბლოკში, ვისაუბრეთ, როგორი იყო არჩევნები, არჩევნების შემდგომი პერიოდი როგორია და როგორია სამზადისი მეორე ტურისათვის. ახლა კი ბატონ იოსები გვესაუბრება მისი სამზადისი ქალაქის მერობისათვის. ბატონო იოსებ, თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ხმათა ის რაოდენობა, რაც მიიღეთ, ერთობლივად იყო დამსახურება როგორც თქვენი, ასევე გუნდის და თქვენი პარტნიორის, ბატონ ზაზაზეც აღნიშნეთ. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ქართულ ოცნებას ქუთაისში ყავდა საკმაოდ სწორად შერჩეული, ძალიან კარგი
ღირსეული და ქუთაისელებისთვის საყვარელი ორი კანდიდატი, ნამდვილად ასე იყო. Როგორ ფიქრობთ, რომ არა ეს გუნდი თქვენ მარტო ვერ შეძლებდით ამ უხმების რაოდენობის აღებას, თქვა სხვა პარტიიდან ყოფილიყავით? Არა, გუნდი ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ გუნდი განაპირობებს ზოგადად მობილიზაციას, ზოგადად განაპირობებს სტრატეგიას, კურს, მარტო აღებული პიროვნებას რთული იქნება გარკვეულწილად იყო სისტემაში ჩართული. მაგრამ ძალიან კარგი კანდიდატურები. თუმცა ხო გვეუბნებიან ისე იმასაც, რომ ხანდახან რომ აი დაუშვათ ამოუკიდებელი კანდიდატი რო იყო, კარგი იქნებოდა, მაგრამ მე არ ვეთანხმები ასეთ თუ მოსაზრებას, იმიტომ რომ როცა ყავს ხისეული გუნდი, როცა ხალხის ხისეული გუნდის წევრი, ესა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტ ძალას გმატებს, უფრო მეტ შესაძლებლობას გაძლევს, რომ გააკეთო და ამიტომ ხა მე ვფიქრობ, რომ წარმოქმნა იმისა, რომ დამოუკიდებელი კანდიდატს უფრო მეტი ასე რომ ვთქვათ რესურსი შეიძლება ქონდეს და ბერკეტი ქონდეს იმისა, რომ გააკეთოს მომავალში საქმე, ვფიქრობ, რომ არასწორი არის, ამიტომ მე სწორედ ამიტომაც დავთანხმდი ამ გუნდის შემოთავაზებას, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად გუნდისთვის, რომელსაც მხოლოდ ერთს ვამბობ, რომ მთავარი ღირებულება არის ადამიანი და მოქალაქეს ზრუნვა, ნამდვილად თანხმდრაში იყო და ამიტომაც მე დავთანხმდი, რომ მონაწილეობა მიიღო აღნიშნულ არჩევნებში ქუთაისის მერის. აი ამ ადამიანებს ეს ზრუნვისას პირველი რაც მახსენდება, როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს, ეს არის მე როგორც მოქალაქეს მქონდეს საშუალება ჩემს ქალაქში დარჩე და ამ დარჩენის საშუალებას მაძლევდეს სამსახური, ანუ სამუშაო ადგილები. პირველი ყველაზე მთავარი ალბათ სწორად მოაზროვნე ადამიანს, თქვენთან კითხვა უნდა გაუჩნდეს და შემოთავაზება და ინტერესი იმისა, რომ გაიგოს თქვენგან, რამდენად არის დღეს შესაძლებლობა ქუთაისში და საქართველოში, რომ ეს სამუშაო ადგილები და ასე რომ ვთქვათ ნორმალური ოჯახისათვის მცირედით მაინც საკმარისი ხელფასები გაიცეს, აი ეს პირობები შეექმნას დღეს მოსახლეობას. მე მაგალითად მადლობელი ვარ ვთქვათ იმის, რაც არის დახმარებები სოციალურად შეუძლო ოჯახებისთვის, მარტო ახალგაზრდებისთვის, ჯანმრთელობის მხრივ დახმარებები და იქ დაფინანსებული პროგრამები, ეს ძალიან კარგია. მაგრამ მე ბევრად უფრო ამაყი ვიქნები, როგორც ქვეყნის მოქალაქე, პიროვნულად ღირსება არ შელახული, თუ არ ვიქნები დახმარებებზე დამოკიდებული და მექნება სამსახური, რომელიც შეიძლება ძალიან კარგად ვერ მაცხოვრებს, მაგრამ შიმშილის პრობლემა არ იქნება, შულების გაზრდის პრობლემა არის. აი ზუსტად გუშინ მქონდა შეხვედრა მრავალშვილიან დედებთან და მათთან ძალიან გულღია საუბარი მქონდა და მეგობრული, თითქმის შეიძლება ითქვას, და მათ ვეუბნებოდი, რომ აი უნდა შევცვალოთ მიდგომა და უნდა გავაკეთოთ ისე, რომ თითეული ოჯახი თვიდან თვემდე კი არ უნდა ელოდებოდეს თითეული ბავშვისთვის გამოყოფილი 40 ლარს თუ რამდენიც არის მას. არამედ ჩვენ უნდა მივცეთ იმის საშუალება ამ ოჯახებს, რომ მათ თვითონ დაიწყოს საქმიანობა და თვითონვე შეძლონ მცირე ბიზნესის დაწყება და სხვათა შორის ჩვენ თვითმართველობა ძალიან კარგი გამოცდილება აქვს 2 წლის განმავლობაში ესეთი პროექტები მიმდინარეობდა და ჩვენ შევეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ საგრანტო თანხა, რომელიც მრავალშვილიან ოჯახებისთვის არის განკუთვნილი, რომ მათ გარკვეული უნარჩვევები შეეძინონ თავიანთ შულებთან ერთად რომ რაღაც ახალი ბიზნესის დაწყებაზე, თავიანთი რაღაც ხელსაქმის სწავლაზე ან ცირე ბიზნესის დაწყებაზე, რომ არ იყო დამოკიდებული სახელმწიფოდან თითოეულ ბავშვზე 40 და თუნდაც 50 ლარის დოტაციას. არამედ უფრო მეტად განსაზღვრულ თავიანთი ოჯახის ბიუჯეტი ჩვენი დახმარება რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ ჩვენ ამ დახმარებიდან გარკვეული ოჯახები უკვე შესაძლებლობის შემდეგ ამოვლენ და უფრო მეტად დავეხმარებით იმათ, ვისაც უფრო მეტი დახმარება ჭირდება, ხო? სწორედ ამიტომ ზოგადად გითხრეს პასუხად, ბატონო იოსი. ყველა თანახმა, ყველა გვეუბნება, თუმცა რა თქმა უნდა არიან ადამიანები მოიხსენებათ, რომ იყოფიან როგორც აი ადრე გადაწყვეტილების მიღებები და რომელსაც უჭირდა გადაწყვეტილების მიღება. მეორემ თქვა, რომ ძალიან კარგია და მოგვიხარეთ იმაში, რომ რაღაც ჩვენი პატარა საცხობი გავაკეთოთ, რაღაც ჩვენი ხელობა ვისწავლოთ და იგივე სტილისტებად, დიახ, სტილისტებად და ამით დავიწყოთ. ზოგი ამოდა, რომ არა, მე ამითი ჩემი ბავშვის ცეკვის ჯგუფის ქირას ვიხდი ან რაღაცას ვიხდი, გადასახადს ვიხდი და შეთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს არაფერი არ არის, თუ გავიწყოთ ფაქტურად 2 კგ. ამიტომ მე ვამბობ, ჩვენ მაინც შევთანხმდით იმაზე და ვსაუბრობთ, რომ ამ ადამიანებს უნდა მივცეთ საარსებო საშუალებების ხელმისაწვდომობა, უნდა ვასწავლოთ, უნდა მივცეთ, იმიტომ 11 შვილის დედას რა თქმა უნდა სახში ყოფნა და თუმცა აქედან ყველაზე დიდი არის 13 წლის, ხო? Ну მართლა გმირობის ტოლფასია. ძალიან ბევრი აი ვიხმარ ამ სიტყვას, გამოვიყენებ ვეფერე ამ ქალბატონებს, იმიტომ რომ ეს არის
ჩვენი ქვეყნის გენოფონდის სიძლიერე საფუძველი და 11 შვილზე და რა თქმა უნდა მას არც ალია ბიზნესისთვის, მაგრამ არიან ოჯახები, რომელსაც უკვე სრულწლოვანი შვილები ყავდა. მათ შეუძლიათ ეს ბიზნესი დაიწყო, ხო? და როცა ისინი გამოვლენ უკვე ამ სოციალური ჯგუფიდან როგორც დახმარების მომლოდინები, ჩვენ შევეცდებით იმ 11 შვილიდან უფრო მეტად დავეხმაროთ, ხო? აი ამას უნდა შევუწყოთ ხელი და ძალიან გულწრფელი შეხვედრა გქონდა გუშინ და ძალიან ესე ვთქვათ გულღიად ვისაუბრეთ, ჩავთვალეთ რომ ერთი ოჯახის შვილები მიყავით სულ და ესეთ ერთ ოჯახურ თემაზე ვსაუბრობთ, ხა? თავად უჩნდებათ ასეთ ადამიანებს, ვთქვათ მრავალშვილიანებს მოსვლის სურვილი, აი ამ წლების გამოცდილებით თქვენ ხო ახალ მოსახალხო აქვთ და ძალიან აქტიურებიც არიან, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ვიფიქროთ რომ სხვა საქმისთვის ალბათ არ შეიძლება ეცალოს დაუშვათ 10 შვილიან 8 შვილიან დედას, ისინი მაინც პოულობენ დროს იმისათვის რომ აქტიურები იყვნენ და ჩვენ იმასედაც კი ვისაუბრეთ გუშინეკებს რაღაც ასე ვთქვათ გარკვეული საბჭოც კი შევხვნათ ამ ოჯახის წევრებს, ხო, მრავალშვილიანი ოჯახების, მარტო დედებს მამებიც იყვნენ გუშინ მოსულები და მათ თქვა ეს რომ მრავალშვილი დედები არაო. მრავალშვილიანი ოჯახების წარმომადგენლები და მრავალშვილიანი ოჯახებიდან წარმომადგენლების ეყარკული შეიძლება რაღაც ასოციაციის მაგვარი რაღაც ჩეველთა ჯგუფის მაგვარი შევხვნათ, რომელსაც თანაც ვიმუშავებთ ჩვენ, იმიტომ რომ 850-მდე ოჯახი არის თუ არ მეშლება ციფრი და ყველასთან ძალიან რთულია რომ იმუშაო. ამიტომ რაღაც გარკვეული ჯგუფი იქნება, რომელიც მოგვეხმარება ჩვენ ამ მრავალშვილიან ოჯახებთან თანამშრომლობაში. მათი პრობლემების იდენტიფიცირებაში, მათი დახმარების საშუალებაში, იმის გამოკვლევაში თუნდაც რა რომელ ოჯახს უფრო მეტად ჭირდება დღეს დახმარება. და ამიტომ გარკვეულწილად ჩვენთვის მნიშვნელოვანი ხადაჭერა იქნება ეს. სოციალურ ქსელში არაერთხელ მინახავს სხვადასხვა ჯგუფებიდან წამოსული ესეთი მომართვები და თხოვნები იმისა, რომ მოგვაწოდეთ ინფორმაცია მრავალშვილიანი შეჭირვებული ოჯახების, რომ ჩვენ დავეხმაროთ. ანუ ამ ხრივ ინფორმაციის დადების აუცილებლობა არის ნამდვილად. გვინდა და გვაქადაჭყვეტილი, რომ შეიძლება მეტად ხელმისაწვდომი გავხადოთ ის ინფორმაცია, რასაც თვითმმართველობა აკეთებს და ახორციელებს, არა მარტო სოციალური მხრით, არამედ ინფრასტრუქტურის მხრით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ხელმისაწვდომობა ინფორმაციაზე, თუმეტეს დღეს თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში არის ძალიან მარტივი. მთავარია ინფორმაცია იძებნებოდეს. ამიტომ ჩვენ ხშირად როცა ვაკეთებთ რაღაც თემებს, არ ვაკეთებთ იმიტომ რომ მარტო ხოლმე გავაპიაროთ, მაგრამ მეორე მხრიდან რომ შეხვდეთ ის საჭირო ადამიანმა იცოდეს რა ეკუთვნის მას, რასაკეთებს თვითმმართველობა მასზე, რა სოციალური პროგრამით ან სხვა სახის პროგრამით შეიძლება მონაწილეობა მიიღოს და ასე ვთქვათ დაიკმაყოფილოს თავისი მოთხოვნები იქნება ის თუ გამოწვევები იქნება და კიდე ერთი ძალიან კარგი მაგალითი გუშინ დასრულდა შენ იდეა ქალაქს იდეების კონკურსი სადაც საინტერესო იყო არავინ არ ჩარეულა მე როგორც თვითმმართველობიდან იყო ღია კონკურსი და გამოიმარჯვა იმ ადამიანებმა, ვინაც იბრძოლეს, სამა იდეამ გამოიმარჯვა, რომელიც ასახული იქნება მომავალი წლის ბიუჯეტში და ჩვენ ვცდილობთ, რომ კიდე უფრო მეტად ახალი, ნახოთ ბიუჯეტური საშუალებას მოვცეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, მაგრამ მე მინდა, რომ კიდე ახალი ესე ვთქვა, თავი გავაჩინო ბიუჯეტში, რომელიც საშუალებას მიცემს მუნიციპალიტეტებს და იქ მაცხოვრებელ ადამიანებს შექმნან თავიანთი საბჭოები, ეგრეთ წოდებული საბჭოები, რომელთ მიზანი იქნება იზრუნონ მუნიციპალიტეტის განვითარებაზე, მოამზადონ გარკვეული განვითარების გეგმები და ჩვენ შევეცდებით, რომ უკვე ამ გეგმებიდან გამომდინარე რამოდენიმე პროექტი მათ დაუფინანსოთ, გამოყოთ გარკვეული თანხა და მოვახდინოთ ამ საბჭოების თუ გუნდი იქნება ზოგადად, არ ვიცი რას დაერქვება ამას, მაგრამ ზოგადად მუნიციპალიტეტზე მზრუნველი ხალხის მიერ მოწონებული და წარმოდგენილი იდეების დაფინანსება, რა მნიშვნელობა ეს იქნება სოციალური, ინფრასტრუქტურული, არ უჩელება სხვაღაც. იმ მუნიციპალიტეტმა უკეთ იცის, რა თქმა უნდა, ჩვენ ამითი გავაკეთებთ იმასაც, რომ გარკვეულწილად ჩართულობაც მეტი იქნება მაგრამ რა თქმა უნდა, მოვახდენთ გარკვეული პრობლემების გადაჭრას, მოვახდენთ რაც თავარია მუნიციპალიტეტში მაცხოვრებლების აქტიურ ჩართულობას, მათ მუნიციპალიტეტის ზრუნვაში, ზოგადად ქალაქის ზრუნვაში, პრობლემის მოგვარებაში უფრო მეტი აქტიურობა იქნება მათი მხრიდან, რაც საშუალებას იცენს, რომ სულ ვითხოვთ, ხო, მაგრამ ის რომ ჩვენი აქტიურობა ამაში არის აუცილებელი, გვაქვს მოითხოვე და მოგეცემაო, უნდა მოითხოვონ, უნდა იმუშაონ, უნდა იზრუნონ როგორი ძერქვიანი, როგორი საფიჩქია წარმოუდგენიათ მათ, თუნდაც 2022 წელს, 2023 წელს. და როცა ეს იქნება სისტემურად მომზადებული, როცა ეს იქნება გამართული დოკუმენტი და
თანამედროვეობა ჩამოყალიბებული და ჩამოწერილი იქნება თუ როგორ ხედავენ და რაში ხედავენ ისინი თავიანთი მუნიციპალიტეტის განვითარებას. ჩვენ რა თქმა უნდა ყველანაირად ხელს შეუწყობთ ამაში, რომ ფინანსურად იქნება თუ ისეთი სხვადასხვა სახის მხარდაჭერით იქნება დავეხმაროთ მათ მუნიციპალიტეტის განვითარებაში. იმიტომ რომ ეს ჩვენი საზრუნავიცაა და რაც უფრო მეტი ადამიანი მოგვიხმარება ამის განხორციელებაში, რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომ რაც შეეხება თვითონ მომავალს, პირველ რიგში ალბათ რაც ყველაზე მეტად გადაღუდებელი არის 2021 წლის ბიუჯეტზე მუშაობა, რომელიც სავარაუდოდ ალბათ დაწყებული იქნება უკვე თვითმმართველობაში დარწმუნებული ვარ და რაღაც პარამეტრებზეც უნდა ვიმუშაოთ. ასევე, ნუ როგორც ვთქვი, უკვე ახალი ტრანსპორტის შემოვა, უპირველესი თემა, რაც ალბათ გასაკეთებელი იქნება, იქნება ქალაქის დასუფთავება ამ საარჩევნო სააგიტაციო მასალებიდან და ძალიან წყინს და კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი რომ ოპოზიციამ არაფლად ჩააგდო საკრებულოს მიღებული გადაწყვეტილება ბოძებზე და ხელმცენარეებზე სააგიტაციო მასალების გაკვლევა და კავშირებით. აი, თუ ბატონო იოსებ სხვა ადგილები მათ. რა თქმა უნდა, ადგილები გამოყოფილი იყო, ეს ადგილები დაანონსებული იყო და ნახავთ თქვენ ამ ადგილებზე არის როგორც ჩვენი პოსტერები არის, ასევე სხვა ოპოზიციური პარტიების პოსტერებიც. აი, ბევრი პოსტერი ნახე თქვენი პარტიის წარმომადგენლების, მაგრამ ძალიან მცირე, ანუ თუ შევადარებ. მე გეტყვით ადგილებს და შეგიძლიათ ნახოთ სად არის ჩვენი ოპოზიცია. რაოდენობრივად არის მცირე. ჩვენი ჩვენსაც მაგალითად საერთოდ ვერ ნახავთ გარკვეულ ადგილებს გეტყვით. დიახ. ამიტომ ის რომ ჩვენ მომგებიანი ადგილებიც არის ბატონო იოსებ, ამაში ახლა ისე როგორც არის მომგებიანი ადგილები შეიძლება. კი ბატონო, რა თქმა უნდა, არსებობს მომგებიანი ადგილები, მაგრამ თავარი არის რომ როცა რეკლამაზე როცა კანონს რაღაცას ძალავს, კანონის დარღვევა ყოველად მიუღებელი არის. მაგრამ წინა არჩევნებთან შედარებით ბევრად უფრო ნაკლები არის წელს ალბათ აი ამ კანონის დაკრძალვის გამო. არის ბოძებზე, არის ხელმცენარეებზე, ახლა ჩვენ უნდა რესურსი ვხარჯოთ იმისათვის, რომ ეს ყველაფერი ჩამოვასუფთავოთ, დავასუფთავოთ, იმიტომ რომ ახალი წელი ახლოვდება, ქალაქში სტუმარი იქნება. უნდა მოვემზადოთ, რა თქმა უნდა, დაწყებული იქნება სავარაუდოდ ამაზე მუშაობა და გვიჟდა რომ რაღაც მნიშვნელობად მე ჩემი ასე ვთქვათ კეგლები გამაჩნია, რა თქმა უნდა, ახალწლამდე დაკავშირებით, რომელსაც გაუზიარებ. ისეთ თვითმმართველობას ახალწლამდე, ანუ გარკვეული დროით ადრე მოემზადება ქალაქი თქვენი გამოჯების შემთხვევაში, როგორი იქნება სამზადისი. მე დაწუნებული ვარ თვითმმართველობას, დაწყებული შეკრება უკვე მუშაობა გარკვეულ რენდერებზე, როგორც ქალაქის გაფორმებასთან დაკავშირებით, ასევე სხვადასხვა პროგრამებთან დაკავშირებით, რომელიც ახალწლოთ იქნება. მე ერთი ფიქრობ, რომ ალბათ აუცილებლად გვინდა და მე მინდა რომ გავაკეთოთ სახალწლო ბაზრობა. დიახ. ქუთაისში, მეფეთუბანში და ნახოთ რამდენად ოვასებ და გავაკეთებთ ამას, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ასე ვთქვათ ამაღლებს წინა სახალწლო განწყობას. აუცილებლად. როგორც მოსახლეობისთვის, ასევე ძალიან კარგი საშუალება არის კომპანიებისთვის თავიანთი პროდუქციის რეკლამირების, გაყიდვის, რეალიზაციის. და ფიქრობ, რომ რაღაცნაირად განსაკუთრებული და გამორჩეული ახალი წელი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ასე ვთქვათ ქალაქის მერის პოზიციაზე პირველი ახალი წელი იქნება და რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა აღნიშნო ახლა, რომ მე ბატონ იოსებს ვეკითხები არჩევნების შემთხვევაში რა გეგმები აქვთ, ამიტომ არი ფიქროთ ახლა და სხვანაირად მაინც. კი ბატონო, მეც ვამბობ ჩემი არჩევნების შემთხვევაში რა გავაკეთოთ. რა იქნება? ხო, მე მაინტერესებს რატო უნდა მოგცეთ თქვენ ხმა და რატო უნდა მივცე თქვენს ოპონენტს ხმა. აქვე აუცილებლად უნდა გკითხოთ ისიც ბატონო იოსებ, რომ ერთი წლით ინიშნებით ახლა, ხო? კი, ეს არის ასე ვთქვათ. და ამ ერთ წელიწადში განსაზღვრული ყველაზე მთავარი და საბაზისო გეკნებათ უკვე იმისათვის, რომ მოხვალთ ერთი წლით, ის ერთი წელი არ დაიკარგოს ქალაქისთვის. კი ბატონო, ეს არის ხარო ძალიან ბევრი რამ დაკარგა ბოლო დროს. ერთანხმებით ჩემი თავარი მიზანი ამ წლის განმავლობაში იქნება, რაც შეიძლება მეტი ნდობა მოიპოვო ჩვენი მოსახლეობის და ისწუნონ მათ არა მარტო ჩემი, არამედ ადგილობრივი თვითმმართველობის. ადგილობრივი თვითმმართველობა არის ეს რგოლი, რომელიც ყველაზე ახლოს უნდა იყოს მოსახლეობასთან და მე ჩემ გუნდთან ერთად შევეცდები, რომ რაც შეიძლება ახლოს მივიდე, მოვისმინო, გავაკეთო და გქონდეთ ჩვენ მოსახლეობას იმის წმენა, იმის იმედი, რომ მათ ხმას, მათ გაჭირვებას, მათ გამოწვევას მერი, მისი გუნდი ისმენს და შეძლებს და გვარად პასუხობს. აი ეს იქნება მთელი ასე ვთქვათ თავარი ხაზი ჩემი მერობის საქმიანობის ამ წლის განმავლობაში. მე ვიქნები ყოველას მერი, გამოჩნდებათ პოლიტიკური ასე ვთქვათ კუთვნილებისა. არა, ჩემთვის. არა, ჩემთვის მნიშვნელობა, მე პირიქით
და შევეცდები რომ უფრო მეტი გავაკეთო იმისათვის რომ ჩემი ოპონენტები იყვნენ მათ დავანახო ჩემი გადაწყვეტილება და ჩემი არჩევანი და ჩემი მიდგომები უფრო სწორი არის ვიდრე ჩემი ოპონენტების იყო და შევეძინო უფრო მეტი მეგობარი მათგან ვიდრე დავკარგო ჩემი მომხრეები ამიტომ ამასაც გარკვეული წილად მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ მობილიზაცია და თავის მომბა ჭირდება მოდი ესე ვთქვათ რომ ყავდეს უფრო მეტი მეგობარი და ყავდეს ასე შეიძლება ნაკლები ოპონენტი და მოწინააღმდეგე ამიტომ ჩვენ ფიქრობთ რომ დაველაპარაკებით აბსოლუტურად ყველას ვისაც ეს ქალაქი უყარს ვისაც უნდა ამ ქალაქს რამე გავაკეთოთ და შევძინოთ ოღონდ არა ფლეშ მომბებით და ოღონდ არა ბოიკოტით და რაღაცა ასე ვთქვათ დაგმული სცენარებით რომელიც ამ ქალაქს ამბილად არ უხდება და არ არის ეს ქალაქი ასეთი საუბრის და ასეთი დამოკიდებულების ღირს კარდაგარზე თქვენ მოისმენდით ალბათ დაწმუნებული ვარ და დააკვირდებოდით რომ მოსახლეობას ყოველთვის აქვს ერთადერთი მთავარი პრეტენზია ძალიან მიმდობი და თბილი მოსახლეობა ყავს ქუთაისში განსაკუთრებით თუმცა კრიტიკულიც მაგრამ ყოველთვის აღნიშნავენ რომ აი ადამიანებს ვახსენდებით არჩევნების წინ და აი ეს კარდაკარ მათი ნახვა იმ ადამიანებს ვინც თუნდაც თვითმართველობაში მოდის სურვილი უჩნდებათ მხოლოდ არჩევნების წინ თქვენ რომ ქალაქის მერი გახდებით რამდენად გექნებათ სამომავლო გეგმაში იმ ერთი წლის განმავლობაში მოსახლეობასთან აღნიშნეთ რომ ჭიდრო ურთიერთობა გექნებათ და მათ მოსაზრებებს გაითვალისწინებთ მაგრამ აი ასე იგივე ასე გულღია საუბარი მათთან მიკითხვა მუნიციპალიტეტებში საქმიანობის გაცნობა მისვლა ეს როგორი იქნება რა პრინციპი ეს იქნება ყოველ გეკნებათ ამის დრო ეს იქნება ამის დრო ამის დრო უნდა გქონდეს და აქედან გამომდინარე უნდა ვაკეთოთ მე საქმე იმიტომ რომ თუ არ გავიგეთ თუ არ მოვისმინეთ თუ არ დავგეგმეთ მათთან ერთად ხო ჩვენთან კაბინეტში ოთახში რამოდენიმე ადამიანის მიერ მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება რაღაც პრობლემის მოგვარებისკენ მიდიოდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ იქნება იმ ადამიანებისთვის, რომელსაც უნდა მივიდეს ეს ყველაფერი. ამიტომ მაქსიმალურად შევეცდებით იმას რომ ვიყოთ გარეთ, ვიყოთ მათთან ერთად, ვიყოთ ქუჩაში, ვიყოთ უბანში, ვიყოთ შეკრებაზე, ვიყოთ ღონისძიებაზე. იმიტომ რომ ასეთ ურთიერთობებში ყალიბდება ურთიერთობა, ასეთ ურთიერთობებში ყალიბდება ერთმანეთის მიერ პატივისცემა, დამოკიდებულება, სიტყვის ფასი. როცა მოსახლეობა მიცის, რომ როცა შენი ქალაქის მერი გეუბნება სიტყვას, ის ამ სიტყვას უნდა ენდოს და ამ სიტყვას ფასი გააჩნია. ეს არ არის მარტო ჩემი სიტყვა, ეს იქნება ჩემი გუნდის სიტყვა, ეს იქნება თვითმართველობის ნათქვამი სიტყვა. აი ესე თვითმართველობისად და სამოქალაქო სექტორის ურთიერთობას უნდა მივაღწიოთ ჩვენ ქუთაისში, მაშინ როცა კიდე ერთხელ გამეორდები და ხაზს გავუსვამ, ყველას უნდა ქალაქსი და ცალ-ცალკე თავისკენ არიქაჩება. თუ დროშა დაიხა და გაფუჭდა, ან თუ სადმე ორ მოგაჩდა გზაზე, ამას აჭირდება ტელეკამერების წინ ინტერვიუს მიცემ, ამას ჭირდება მოსვლა, ზარი, თქმა რომ იცით, დროშას პრობლემა აქვს, გზას პრობლემა აქვს. ვაჩვენოთ ქუთაისში და ქუთაისიდან თელ ქვეყანას როგორ შეიძლება ქალაქზე ზრუნვა მიუხედავად პოლიტიკური კუთვნილებისა, მიუხედავად პირადი ათუდაც პოლიტიკური მიზნებისა. ანუ პირადი ქულების დასაცავად, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში შეიძლება მივახციოთ მხოლოდ განვითარებას და წინსვლას. თითეული წარმატებული ქალაქი ქმნის წარმატებულ რეგიონს, წარმატებული რეგიონი ქმნის წარმატებულ ქვეყანას. აი ეს იქნება მთავარი ლეიტმოტივი ჩემი ამ ერთი წლის და გარწმუნებული ვარ შემდეგაც მომიწევს და ამის აუცილებლად მე სწორედ ამიტომ მკითხეთ, იმიტომ რომ როდესაც მოდიხარ რაღაც თანამდებობაზე, ის თანამდებობა დროებითია, მაგრამ პიროვნული რაღაც სახელი უფრო რჩება, ხო, ადამიანების მეხსიერებაში და ის უფრო ძვირფასია, ვიდრე გატარებული 1 თუ 4 წელიწადი. ბატონო იოსებ, ძალიან მცირე დრო რჩება და აუცილებლად უნდა მკითხოთ პანდემიასთან დაკავშირებით მის წინააღმდეგ ქვეყანას ახლა კიდე უფრო მეტად რთულად უწევს გამკლავება და ბრძოლა. ბევრი სამშოვებია ჩატარებული და ჩასატარებელი ფაქტიურად ქალაქში თითოეული საავადმყოფო მომზადებულია და ვეღარ იტევს უკვე პაციენტებსაც. ამ ხრივ რა სიტყოდით თქვენ, როგორ მიმდინარეობს სამშოვები და თქვენ როგორც ქალაქის მერი თუ კი არჩეული იქნებით მეორე ტურში როგორ ფიქრობთ, რამდენი რთული სამუშაო პროცესი გიწევთ? მე გუბერნატორის პირველი მოადგილეობის პერიოდში ვიწევდა რეგიონულ საკოორდინაციო შტაბში მუშაობა და ამ შტაბს წვნებული ხელმძღვანელობს ბატონი ზვიადი და თითქმის 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ეს საკოორდინაციო შტაბი. ჩემი თვალით ვახ განახი და
машину десятцес когда перед шедаре бит накле мисил запрети когда мы тумете сехла халаки суетмар пелобат акти урада ричартули да чем хедат руке галколцилат мотодебе бида галколшесгудбе бит централи Сегодня когда сабчос мир хтеба, сазука до бит транспортчида, эсвальде буле бахтеба, шейз гуда када адгилеба, гами саатевши, эстари титеолу чунта гами ствис савальде булуп ироба, ром давичват регуляцияби, давичват цевис эсеби, давичват хигиенурус эсеби, эми сатуисло ачилеба чавкетот ам гавцелебис жачуи. Аткваму да ресурси шейз гудави, аларида трети дре матулобс ковиди пицелебул тараудениба. Там идем тхваром, то чуем, сазука доебам, ардаицва, из регуляции би, там дугебит, далием зиме когда чует или би сценаше, а сад шел локдауни куя, так это куя, а грам, если не ба чуем никуя крестуис, то чуем никуя экономику крестуис, далием серьезули датма, если не ба уки дуре садом зиме набежило, мы сад кукана сам тухарод вергадает, а за гаучи деба, мы когда то надами то Когда наряд стилопс, так координацию сам что премьер-министр схемзуганы любит, министры мисс чарту любит, ро, а челеба капио регуляции би, шево би котро, шева челот, панде мисс гау челеба хедаут, а ситуация мезобул пекнемши, че за гарми таребул экономики сухоне Европу пекнемши, шерте бу штатемши, да, а ми то кидерт хел вабу про сазвари, панде мисс селот кот шет челеба сад да Кверкнис гарми таре базе, гадис, чен титул, чен гадис, пасухис гевлу базе. Чен унда визноти, мис пасухис гевлу базе, чен уваше викнебит, кучаше викнебит, шехвадразе викнебит, сахши датский ту, таус гзнот, сахши гомарио ваши хоп, а сегодня когда тава дебу пидеп тан лахло контакчи, шев згудот, эс кода пери шев згудот, чвени тавик гера, шев згудот, чвени яхло буле бисту, шев згудот, чвени оджахи севре бисту, сро, Чем с мокалаке, чем ножах из цевры, чем сазугаду, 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 Когда сквозь кулаки курналобит, когда она агнешнули, если только дава девиза, дабы ему адамиан, мы сумки не улад, когда это надо, вот учитываем за изоляция сачиру, а мы сапис, там холод гарту, мы будем шевелаши. Да, там арис гарту, мы будем шевелаши. Каркеули сачол фондис мараги, джаджиро, ведь рекорд, мы маки информация калакши арис, тумца, каркеули цилят, процесси, Сегодня тут хрбау дебата, а мы с качерей бары саутсиле были, но что еще узло трое, что когда пери, а когда снаряд чего черот, далее каргат мы диодит, карги его газап хулиз было, когда сакут реби чентан, име речи, что они зона викави чент, что они зона его зогадат кухана, что они зона факты урат нишна, что има сло экономику ли сакмеру, а марто шету скерали, гия гия экономику ли сакмеру, а сайт ашорисо донезе, Да, сам сухаро, ты себе вам запхули сезон, мачо, мау пасуху с голоба, мог сын мапит бадема, мравал стумриану, вам схода, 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 ритуал, ма, са ритуал, хони зебе, ма, ми бюхана и камдером, тресу, кэ, асет ситуация, шо, тут дать мне буливаро, албат, патала, мукле ханши, схода, пери, чайке, теба, шеп, сир, деба, цава, клебискен, Да, савара удот, албат, мова лицки за сацки сестрис, чуен дарц уне були варо, упро марти виде, упро седа уткат, ше даре бит, га марти виде були ситуация, гвек нема, панде мис гауцеле баса не гавшире бит, ими торо, ми ухедава тими саро, за амберу само бену, сами дитсино сектори. Ча мои шала, ми дал кваро, сами дитсино сектори, да зога дате кими би ариан, гмире би, дарц ве були, сами нисто сарно мадлин не би, дам таре були, Тите упайти соплис, ужахи се кими, ими торо, оздаут саатия режимши, Да, оздаут саатия режимши, тумца, Беври магалите вице, но меня гитхат ро, издава дебули кими би, зомлевит сахши ариан, телефонит, сахлидан, арчер дебиан, да ариан, контакт зе тавиан, тават копептан, да, сулебен пинатлат, Тавиант давал, Тавиант давал его, Тавиант мовал его, да. Стоит асети Адамиане виза, стоит асети пасхизголоби с коне. Пиреоне виза, пире виза. Ай, бада но я себе. Харже драски дел пирана. Халакс. Акс традициером да жив дос овец виура. Тук од каму ченили педагоге би хуами смагали ти соре дахла хансхо. Схода схо професија армат кенле би да ме бгони оријата соцтаерчи. Екиме би, ект не би, сам медицино персонали, ола им сахуреб, сказа, сакутребул пати висцемаста. Мога тугай тоа. Алиан, алги ми са бази магали.
Ավետի գարգիտա, պատոն ախի կալածեմ ուտպիլիսովաս, այս գունդի, ուսաց եկիմ եմ իս գունդիք միա, ռոմլևից մարդավ են էսրոտկատ մրեգուլացի էրս, դա աջիլդովա ուտպիլիսապատի եմ ոկալախիս ոտվեպիտի դա, արջևիս շեմ տխոյաշի մերոբիս կանդիտատի ասպիրդեմա կալակս։ Եոսեպ խախալեիշույլի կարտուլի ոտսեմբը դեմոկրատի ուլի սակարտուլս մերոբիս կանդիտատի խոչ չենիս տումարի ստուդիաշի դղես ուղմեսի մատլուբաս տումրոբիս